Alo. Gamarjoba, გაბატონინო. Gamarjoba. Davidi gatsuxebt nemsadze, sheeragebuli tsebis samokhalako kontrolis gupis tavjdomare. Mitsnobt, kho? Diaq, David. გაბატონინო, dres miwiges tkveni khelmotserili tserili. Dros tkveni utsheba aghiarebs, rom me tkven tvaltvalobt kont dazveriti amotsanebis gamo. Pardon, David, tu țările sau și ghicirat și ghicirat cargat ta e chithot, da, nu știu abit rat mă cuțeret. Sustat cargat ta e chithot, da, ara e cel ce a ghicaret, cu unii talam som de bici, și cu unii potu ebi, pirat mi-i moțera și da, rogor goniat, cu unii meugles, vin me masă, tipo tu ebi rogau, călzam ăsta, e se duc iar toba și ce uite. Ești normal uri, asta hem tipo sa heli. Pardon, David, cu unii ucă cargatit, cu unii oficialuri pasuhit, cu unii șechit hoze, da, arăm hod, am șechit hoze. Ასევე დაბარებული ციკავით ჩვენს გენერალურ ინსპექციაში გამოკითხული ციკავით ყველა ინფორმაციდან დაკავშირებით, რომელიც ჩვენ სამსახურთან მიმართებაში დასვით. დაბარებ ფიქრობ, ეს კითხვები ამჯერად ახლა არის უაქტიო. Მე ასევე ფიქრობ, რომ თქვენი ქმედება და პასუხი არ შეესაბამება დემოკრატიული სახელმწიფოს, სახელმწიფო უშიშროების სამსახურის, პრესამსახურის უფროსის პოზიციას და აი მე თქვენ ამას გეუბნებით სრული გულახდილობით, კარავს, რომელსაც გავშლი მთავრობის სახლის წინ, არა ერთხელ წარუდგენ საზოგადოებას იმ არალეგალური შემოწმების მასალებს, რომელიც შეზარავს მთელ დემოკრატიულ სამყაროს მათ შორის არა საქართველოში. დემოკრატიული. ნუ ახლა დემოკრატიული არა უნდა გიცხადოთ. 21 წელს გოგოს რომ აიძულებთ რომ ტრუსიკი ჩაიხადოს და ჩემს წინ გაშიშვლეს სახელმწიფო სახელით, მე ვფიქრობ ეს არის სერიოზული პრობლემა.